დაგროვეს ის შენი ქონება იქ, სადაც ქურდი ვერ მოგპარავსო, ხო? ქურდი ყველაფერს მოგპარავს. ჰაკერი გაგიტეხავს ბანკის ანგარიშს, მაგრამ არის რაღაც ეს ფასეულობები, რასაც ვერ მოგპარავს. აი ეს ქრისტეს ცნებები რაც არის, ეს სიყვარული, ეს სიმშვიდე, პავლე რო აქვს, რომ სული წმინდის ეს ნიჭები, ამის კულტივაცია, ვაჟკაცობის, თავისუფლების თუნდაც და სული წმინდის ნიჭები რაც არის, რაც ბუნებრივი არ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, ბუნებრივად სამკაულებია, სოკრატე ამბობს, სულისთვის ეს თვისებებიო. ან არის რაღაცა ხელოვნური სამკაულები, რომელიც გაუქმდება და არის ბუნებრივი სამკაულები, რომელიც არავის არ მოცილდება სულს და აი ეს სული წმინდის ნიჭები, რასაც ქრისტიანობა ამბობს, ეს არის, რომ მოხვეჭა ამ მარადიული განძის. კტემა ეის ბერძნები ამბობენ, განძი მარადისობისკენ. ხო და ეს ყოველთვის ყველა ეპოქაში რჩება ეს, რა თქმა უნდა, ეს ბირთვი თუ რა ვიცი, საფუძველი ქრისტიანობის და ამიტომ სახარების კითხვას ყველა ეპოქაში აქტუალობა აქვს, ყველა ეპოქაში ის რაღაც სიცოცხლის წიგნი..